მშობლების გარეშე იზრდებიან, იმიტომ რომ ზოგიერთი მათგანი დედა და მამა წასულები არიან, ემიგრაციაში არიან და აქედან გამომდინარე ბავშვები სტრესულ სიტუაციაში ცხოვრობენ, იმიტომ რომ აი მასწავლებელი სკოლაში სთხოვს გაკვეთილის სწავლას და ბავშვი ფიქრობს მშობელზე. ასევე მათ აი მოხუცი ბებიები და ბაბუები პატრონობენ, რომლებიც ვერ ასწრებენ დილით, ვთქვათ, სადილის მიწოდებას და ისე მოდიან სკოლაში, რომ აი პირველივე გაკვეთილიდან უკვე ეძებენ, რომ რაღაც პატარა საჭმელი მიირთვან და აი ისეთი სიტუაციაა, რომ აი ერთ-ერთმა მოსწავლემ მითხრა, რომ აი მასწავლებელ, კი, კარგი გაკვეთილია, ძალიან მხიარულობ შენს.